გვბავში პიჭიანჭველას ფიხსარად გავდა აქ ისე გაიზარდა და გარეთ საერთოდ არ ვიცოდით რომ მაგათი შვილი იყო და გარეთ გამოსულიყო და სამაგისო დრო ქონოდა რომ რაღაც ან გაეფუჭებინ ან ვინმესთვის ეუნო თავის დღე დამოსწრება სულ დამალული იყო და ციგნებს ისე კითხულობდა და ისე თავის იმით მიაღწია მაგ ბავშვმა ყველა თავის თქვენი აზრით პატიმრების წამებასთან არანაირი კავშირი არ აქვს არა ჭიანჭველას ფიხსარად გავს გენაცვალი ისეთი ადამიანი შვილია ეგა აბა რატომ წაუყენეს ასეთი ბრალდება თქვენი აზრით? მაგას ეგრო წავიდა. ამიტომ მიაყენეს ყველაფერი მაგას ეგ ცილის წამება და ბრალდება. აქ მაცხოვრებელი ვარდები ცნობ დადებითად ძალიან კარგი და ძირფასი ოჯახის წევრები არიან. ყველა აი სოფელი ასგება რომ მაგას რაღაც არ ვიცი. ჩვენამდე არის ძალიან დაურწეველი რამ რომ ზურა ადეიშვილი ასეთი რამე ჩაიდინა. ვერ წარმომიდგენია თუ ასეთ რაღაცას ჩაიდენ და ზურა ადეიშვილი. იმისთანა ფეხსარად გავდა და გაზრდილი მამის შვილია და დედის შვილია. იმისთანა. სოფელში შეგვიძლია ყველანაირად ავდგეთ რომ ეგ ადამიანის შვილი. მარიო მაგის გამკეთებელი და მაგის ჩამდენი ნამდვილად არის. აი სოფეს კი არა რაიონ შეუძლია რომ თქვა ანუ ამისთანა სამაყო შვილი იყო სოფეში გაზრდილი და ასეთი რაღაცა დაუყენეს. ასე საქმეა. სოფელში არც იყო ხანუ. საერთო აქედან რო წავიდა ეს ბავშვობა რო დაამთავრა წავიდა საერთო 1000 ერთხელ ჩამოვედა და ისე მიდიო ასე რომ სოფელში ურთიერთობა არ ქონდა ჩემთვის არაფერი არ დაუშავებია და ვერა ვთქვა ახლა რა გააკეთა რა ეგ არ ვიცი ჩემ ხელში გაზილი ბავშვია კაი ბავშვი იყო და სხვა არაფერი არ ვიცი შეიძლება კარგზე კარგი ბავშვი იყო ეგ ისეთი ჭკვიანი ბიჭი იყო და ხათრიანი საწყალი ბიჭი იყო ეგ მაგას არ გააკეთებდა არაფერი მაგას არ უწამებია ვინც აწამა ისინი გაზე გავიდნენ და ყველაფერი მაგას აბრალებენ. კაცი სამკურნალო წავიდა რა მკურნალობს და ისინი კიდევ რაღაცებს წამოკიდავენ და რაღაცას იმას აკეთებენ. რაღაი ზურა არ არის ყველაფერი იმას წამოკიდე ზურგზე. უილიაშვილი. ისეთი მიდეგ მამიშვილი გაზრდილი შვილი არ მაგას არ გააკეთებს.